მაგარ გვაცნობთ. უსაფრთხოა თუ არა იუსტიციის სახლი თანამშრომლებისა და მომხმარებლებისთვის, ქართველი ექსპერტების წინასწარი დასკვნის მიხედვით შენობის დაზიანებული სახურავი დემონტაჟს საჭიროებს. რისკის არსებობას ადასტურებენ იტალიელი ექსპერტებიც. შენობა, რომელიც თითქმის 90 მილიონი დოლარით დაჯდა, ავარიულია, თუმცა იუსტიციის სამინისტროში ვერ აკონკრეტებენ, ვისი პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს. როდის აღდგება იუსტიციის სახლში მუშაობა სამინისტროში, ზუსტი პასუხი არც ამაზე აქვთ. ვასილ დაბრუნდაშვილი დეტალებით. იუსტიციის მინისტრის მოადგილე ქრონიკა შენობის დაზიანებულ ნაწილს უჩვენებს. შენობა, რომლის აშენებას თითქმის 90 მილიონი დოლარი დაჯდა, ბზარები ექსპლუატაციაში შესვლიდან ერთი წლის შემდეგ გაუჩნდა. ორი კვირის წინ ქარმა ამ შენობის სახურავი ჩამოშალა. სახურავის ნაწილის ჩამოშლას კი ჭერზე ბზარები მოყვა. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ საფრთხე არსებობს, რის გამოც შენობის ამ ნაწილში არც ვიზიტორებს და არც თანამშრომლებს უშობენ. ეს უნდა იქნას გამოკვლეული ყველა შემთხვევაში და საბოლოოდ მანამ სანამ ერთმნიშვნელოვნად არ იქნება გამორიცხული რაიმე რისკის არსებობა ადამიანებისთვის, მანამდე ჩვენ ამ გადაწყვეტილებას ბუნებრივია რომ ვერ მივიღოთ. დღეს იუსტიციის სახლში ჟურნალისტებს ის დასკვნას უჩვენეს, რომელიც იტალიელმა ექსპერტებმა დადეს. მათი მონაცემების მიხედვით დაზიანებული ნაწილის აღდგენა ჯერ შეუძლებელია. იტალიელი სპეციალისტები შენობის დაზიანებულ ნაწილში თანამშრომლების გადაადგილების რეკომენდაციასაც არ გასცემენ. სიტყვა სიტყვით შემიძლია ეს ვთქვა, რომ ჩვენ არ შეგვიძლია დაგიდასტუროთ, რომ ეს სამუშაო ტერიტორია არის უსაფრთხო ადამიანებისთვის. აქედან გამომდინარე ბუნებრივია გადაწყვეტილების მიღება, რომ ეს უსაფრთხოა, ნაკლები ალბათობაა და აქედან გამომდინარე მივიღოთ გადაწყვეტილება, რომ აქ ფუნქციონირება აღდგეს, ეს არ იქნება ბუნებრივი. შეფასებებში უფრო რადიკალურია ქართველი ექსპერტი ჯონი გიგინეიშვილი დაზიანებული ნაწილის დემონტაჟს და დანარჩენი სახურავის სასწრაფო შემოწმებას ითხოვს. ექსპერტი არ გამორიცხავს, რომ დეფექტი შენობის მშენებლობის პროცესში არსებობდა. შენობა შესაძლოა თვალსაჩინოდ ესეთი რომ ნაწილის, რომელიც დღეს დაზიანებულია, ჩამოცვენილია და ნაწილობრივი ბზარები აქვს გაჩინილი, აუცილებლად თვით მის დემონტაჟს და ხალხსა დამზადებას. დემონტაჟს. შეიძლება დროებითაც კი რომ შევეცადოთ მის აღდგენას, ვთქვათ, არ არის გამორიცხული იქ დეფექტები კვლავ დაჩდეს და ისევე პრობლემური გახდეს ექსპლუატაციის პერიოდში. იუსტიციის სახლის იდეის დისკრედიტაცია, ასეთია იდეის ავტორების შეფასება დაზიანებული სახლის შესახებ. დღეს ჟურნალისტების კითხვის საპასუხოდ გიორგი ვაშაძემ განაცხადა, რომ ხარვეზი უმნიშვნელოა, მის გამოსწორებას კი რამდენიმე დღე ჭირდება. ხარვეზი შეიძლება იყოს ნებისმიერ მშენებლობაში, თუმცა ეს არის მართლაც უმნიშვნელო ხარვეზი, რაც აქვს იუსტიციის სახლს და ამის გამოსწორება შეიძლება სულ რამოდენიმე დღე. თეატრულკიანი ცალსახად ცდილობს, რომ იუსტიციის სახლის იდეას მიაყენოს ზიანი იმის გამო, რომ შენობას აღმოაჩნდა რაღაც, ან თქვათ, ეს ინციდენტი მოხდა. იუსტიციის სამინისტროში ჯერ ვერ აკონკრეტებენ, ვისი პასუხისმგებლობის საკითხი შეიძლება დადგეს იმ შენობის დაზიანებისთვის, რომლის აგებაც 90 მილიონი დაჯდა. სამინისტროში ვერც იმას ამბობენ, როდის აღდგება სრულად სამუშაო რეჟიმი შენობაში. სახიბათო მდგომარეობის გამო უკვე ორი კვირა იუსტიციის სახლის თანამშრომლები მომხმარებლებს სრული დატვირთვით სხვადასხვა სერვის ცენტრებიდან ემსახურებიან.